ACM ICPC არის სტუდენტური მსოფლიო ჩემპიონატი პროგრამირებაში. ეს არის ძალიან პრესტიჟული ტურნირი და ამ ტურნირის ფინალში გასვლა არის საკმაოდ რთული. Amas ისიც მოწმობს, რომ ქართული გუნდი მხოლოდ ერთხელ არის გასული ფინალში, ისიც 6 წლის წინ და მე მიხარია, რომ მაქსი სტუდენტებმა მოახერხეთ და ამ ოლიმპიადის ფინალში გავედით. Ყველაზე მასშტაბური ოლიმპიადაა მსოფლიოში პროგრამირებაში სტუდენტებს შორის. Მონაწილეობს 5000-ზე მეტი უნივერსიტეტი და ფინალში გადის საუკეთესო 80 და ეს ჩვენი შედეგი 80 საუკეთესო უნივერსიტეტში მოხვედრა არის ძალიან დიდი წარმატება. Წელს უკვე მეორე ნაცვლობა ჰქონდა ფინალში გასვლის. Შარშან ძალიან ცოტა დაგვალყდა და ახლა ეს მოახერხეთ და ფინალში თავისუფალი უნივერსიტეტის სახელით შეგეძლება შევეჯიბროთ ისეთ უნივერსიტეტებს, როგორიცა MIT, Stanford-ი, Harvard-ი და ბევრი სხვა ცნობილი უნივერსიტეტი. Ჩვენ იქ არ ჩავდივართ ტურისტებად და მხოლოდ მონაწილეობის მისაღებად. Ჩვენ ვართ მაქსელები და იქ ჩავდივართ მედლებისთვის საბრძოლველად. ივიცი ეს რთულია, მაგრამ ჩვენ ამას შევძლებთ. გუნდის თითოეულ წევრს ვიცნობ ჯერ კიდევ სასკოლო ოლიმპიადებიდან, ვიცი თითოეული მათგანის პოტენციალი და დარწმუნებული ვარ, რომ ფინალში ძალიან ღირსეულად იასპარეზებენ და კიდევ უფრო დიდ წარმატებას მიაღწევენ.